გამარჯობა, კიდე და კიდე მოგესალმებით დამწვარ და ბუგული. აი ამიტომ, აიცა, აი. მაიკები ბაცია. ოჰო. აი ესეც. ახლა თან მეტყობა კიდე როგორი წითელი ვარ. აი სამაკ ცივი, აი სამაკ ცხელი, აი. აი მე როგორი თან ეს ცივი. ფაგარი მზე იყო. მაგრათაც გაწვიმდა. როგორც კვებოსულები ვიყავ. არ მეწვის, ანუ არ მაწუხებს და რაღაცა საერთოდ, მაგრამ აი ეს ამა გახურებული და მარტო მე კი არა, ყველას მასე მოგვიდა და ცხელოდა ისე. ცხელი რაღაცა გძემკლავიანი რო ჩამეც უფრო კარგი იქნებოდა. მაგრამ არა უშავ. იმიტომაც არის ხოლმე ძალიან სწრაფად ვიღებ ზაგარს. ეს ხვალ უკვე ყავის ფერი იქნება და ნუ ეხა ფეხებსაც ხوار განახებთ. სიტყვაზე მინდეთ რომ უბრალოდ ამდგომარეობაში მაგ. ამიტომ შემიძლია თამამად თქვა დაახლოებით რამდენიმე დღეში რომ სხვაზე ვიყავი კიდეც უკვე. ხო და ჯერ დაიცადეთ, ჯერ კიდე წასასვლელი ვარ 1000 ლილას და თლად ესე ვიქნები ძვირფასად. ესე ხო მოვედი და ნინოს ვეუბნები პირდაპირ მეთქი, ნეტა ნინოს ხარ შეეძინა, მაგრამ პირდაპირ მეთქი აბანოში შენ მეთქი პირველ რიგში რომ ეს დაღლი დაქანცული ტვერი რაღაცას მოგაცილებ მეთქი და დაწეთი დაიცვენე დაიძინე მეთქი და კაი. მე ეს გზაში უთხარი და რომ მოდიოდით მე დამეზარა და უთხარი სახამოს გაბანავთ მეთქი ახლა და მეთქი ჯერ მეშევა. მერე მეც გადავიფიქრე და მანქანით მოვედი და მანქანით უნივერმაგთან შევიკრიბეთ და იქიდანვე დავიშალენით. ხო და ერთი მშობელი ამბობს რომ ისაო აუ ხო წყალი გაგვითავდა. ან მე წავიღე 9 ლიტრიანი ბოთლით მე ჩემი წყლის ამბავი ვიცით თქვენ და მეთქი ეს ნინოს ეყოფა, მაგრამ რო დააჭირა რა სამფა, აი ბავშვებს ვარ თმევდით პირი და წყლებს სვავდით და გაგვითავდა. იმდენად მომაწყურა და იმდენად აი წყალზე რო გეფიქრება, აი ხო იცით ეგ რა საშინელი გზრობა, სულ მუდამ წწრო წყალი კიდე გაიხედები წყალი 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 და ერთმა მშობელმა თქვა, აი ხლა პივას დავლევდიო რა, მაგრად მინდა აი ხლა პივაო და აი მე როგორ მომინდა უცბად, მე პივა არ მიყვარს. მე პივას ავსვავ, აი რომ დაისხავე ხოლმე და აი თუ ესე რაღაც მომწყურდება, სავით 3-4 კლუბი. აი მე თიკო მე უთხარი, ეგ რა თქვი მეთქი, მე უთხარი, ეხლა პივაზე უნდა დავიწყო ფიქრი მე, წყალზე არ მეყოფა მეთქი პივაზე და აი ხა დავწვიტე რომ სახლში სანამ ვიყავ მაღაზიაში შევალ და პივა უნდა ვიყიდო ცივი თქო და დავლიო. ჩამოვედით მიულეთ მაღაზიაში და ხა მარტო პივის სხვა შევიდოდი და ლიმონადით წამოუღე ბავშვებს და პატარა პივა მოვიტანე ეს 9-ლიტრიანი რომელი პივა არ ვიცი პივა და ვინახე გავოვიტანე და ჩანთაში ჩავდე იქვე და იქიდან მოვედით. ავიღე ისა ხო და ჭიქები და ავიტანე მაღლა ლაშაც მაღლა იყო და დავჭიქი ამოვატვრე ეს გასახსნელი დაბლა მქონდა და აი მით რო არის კოვზით ან ჩანგლის ტარით რო ხსნი ეგ გავახსნე და აი მეთქი პივა მოგიტანებით ლაშას რო დავასხე ოჭიქაში და მე ხო გადავწყვიტე რომ მეთქი საღამოსკე ვიბანავებ და ნუ ეს დავლიე და ხა ნინოს მოუნდა რომ ესა ლიმონათი ესა ნატახტარის საფერავი მიყვას ძალიან და ეგ ვიყიდე ეგეც ჩემი გებოვნებით ვიყიდე და გამიხსენიო რა ისა და მოიტანე მეთქი ჩიქა დაგისხა და სანამ ჩიქას მოიტანდა ეს ხელი წავკარია ბოთლს და გადავარდა ნუ ავაყენე და დავიწყე გახსნა რა და ხო კარგად ცით გაზიანი რო გადავარდება და იმას რო გახსნი მაგრამ აი ბოლო დონებდე მოხსენი წყნარად აი ხო ვიცოდი ეს ამბავი ესე გაზი გამომყავდა გამომყავდა და აი ის რომ მორჩა გაზის ეს როგორ შეება ხო იცი აი მე ვთქვი ბეშულა გავხსნი და რო დავატრიალე და გავხსენი აი რა მარტო მე უნდა მებანა სულ ყველა გავწუწე
სულ ყველა გავწუწე. აი ესე ხო ჩამომდიოდა ეს ზუნკლი. კალთაში დიდი დიდი ის მედგა. ფეხები ხო გაგესე მეტყუპებული და ფეხებში რო დიდი გუბეგი და ვერ ადგები. ამ ფეხი და რა უნდა მექნა ეს კაბა კარგა ვიცი რო იმისა იმას ამოეშრო სადამ ავდგებოდი რა. აი მე ესე იგი ბუზი ბენს და მე ხეოდა გეფიცები რო ყოფილიყო. არი ხას უსველი საკეთკით ჩამოწმინდე დიდი ამ პატარიანა და ეს პივაი კარგად მოწყურებოდა თავი ერთი ჭიქა და ეგ იყო საკმარისი იყო და ჩაბოვედი ესე იგი აი ესე რო მოდიხარ ეს ეს ყველაფერიდან უზუნკლი გაგდის ტკბილიანი აი მე კარგად კიბობივი და დავიბანე ისე ჩვილი ბავშვივით მეძინა ფეხი არ გაბიტოკებია და ყველაზე მაგარი იყო რო არ შემაცხოვე კი ბარბარე საწოლზე ამელი მაღალა მეორე სართულზე დაფწე შემოვიწელა შეგაიერკა მოიარ არ ვიყავი გავიდა ეხა კისერს მაღალა მერე წევარ მაღალა მოიხედოს კიდე ეხა მაიცა საქში არის აი მე ერთი ნახევარი საათი მაინც თქვა მეძინა მეთქი არა მაგრამ კარგად დავისვენე აი მე როგორ მткиოდა ფეხები ეგრაი ოხბერთო ხა ბავშვობაში ძალიან ხშირად ავდიოდი თხოვნან და მერეც მაგრამ ეხლა აი ძალიან დაგძელ დაგზა მაშინ იყო გორა ანუ ესე გორაზე ნენელა მივდიოდი რაღაცა ეხლა კიბეებია გაკეთებული და კი უფრო კარგია მაგრამ აი ესე აი ესე გუშრებოდა მუხლები აი მიუჩვეულები ვართ ამ ხანი ესე სადმე არსად არ ყოფილვარ და აი ეგ არის ზუსტად მე როა ესე მოვიარეთ და მოველიც ახლავდე აი ხო. აგათ ვიწანწალეთ. პატივი გვცა. წვიმამაც, მზემაც, იქ რომ აღლავებით ჯული. ერთადერთი კადრი დამავიწყდა გადამეღო და ალბათ იმიტომ რომ არ ვიცი რატო დამავიწყდა. არადა ეგ ყველაზე მნიშვნელოვანი იყო რომ იმ ვიდეოში ეკლესიის ზემოთ რო ავალეთ ეკლესიაში იქიდან გადავიღე მარტყოფი და მე მაგის კიდე ზემოთ ავალეთ ჯვარზე სადაც ბავშვები დასხდნენ და საჭმელი ჭამეს აი ქედა უნდა გადამეღო თვითონ ეკლესიას მაგრამ ისა იქიდან უკვე იმდენად აღარა ჩანს მარტო იმიტომ რომ ეკლესია რაც ადრე ის გორა უშლის მაგრამ აიც მინდოდა გადამეღო და მოვიწყდა აი ეს მე ვფიქრობდი რომ ნეტავ ცოტა საღამოსკე წამოს ვიყავთ უკვე მზერო გადასვლას გაგისაო და დაიწყებსო და მომეწონა ეგაზი ცოტა ადრე ვერ ამთქმეთქი მაგრამ ა ისეთი ქეში წამოვიდე ახლა დაახლოებით რომელი საათი მე მგონი 6-ია არა 7 საათია და აი გემრიელად წვიმდა აი უგემრიელი საათი ესე რომ ეს ყავილები გავწია და დავალაგე ძირფასად გამოიყურებიან წვიმაში ახლა ესე ყავა რომ მოვიდუღე აი სანამ ხა ვიდეოს და ჩაწერას დავიწყებდი სანამ გაწვიმდო და ბარბარე მოვიდა რომ კლასელები იქით გვინდა და ქალები სტადიონია ქვემოთ ხარისა ქვემოთ უბანში და იქ წავალთო და არ გავუშ მეოთხარი ისინი ამოვიდრე მე აქეთაც სხვა ხოლო სტადიონი და ახლა დღეს აქეთ წადით მე იმიტომ რომ შეიძლება დადიან ხოლმე რა და არ გავუშ აი რა კარგი ხელი რო არ გავუშ საკმარისია აი მიქედა მაშინ დაულეკა და კაიო ჩვენ ამოვართ მანდეთ უფრო გამოვისეინათო და გაუჩალი ჩემ ბავშვებს რა როიტყვიან იმიტომ რომ ისე დასწო აი ქედან არამდგარ ვარ აი როგორ ამ სიამოვნდეს ხო რამდენი მე იმით სიტყვაც წამოყარა ზედ მომაყარა სიტყვა ხო და ბარბარეს დაურეკე ბავშვები სად არიან მოთხარ დაურეკე სად იზუნკლებიან მე და ვერ ურეკავთ ისე რომ წვიმამა გადაიღო ბარბარე გამოპრანჭული იყო გამოიცვალა რად გამოიცვალა მე მოთხარ წამოვიდა გაწვიმსა გაწვიმება რო დაიწყო მიტრიალ და მე უცებ გადაიღო აი ქედა მე ისე აი რო გადაიღო, მე რა ეგრევე წამოვიდა და რო გადაიღო, ისევ წამოსულა და მოყვედი წვიმაში. ისეთი მისულა თურმე გალუმპული ელენე. ხოდა ანუ ხაშე რო წასულიყავ მე თქვი ხლა, სად იქნებ? ის იქვე გამოვიდა და იქვე შევიდა და შენ кай ხნის ჩაცდენი ვიყავ, ვერ წიწაფვიდოდი მე თვითონ ეც უკან და აი ხა მოვიდო და რა ვიცი, ფილტვების ანთებით. ხოდა კიდე кай არ გაბიშვიო. აი აი ნახე კამერა გია ახეთ აი ეს არის შეკვეთა ეს არის შეკვეთა ეს არის შეკვეთა ამ წუთას რაც მაქვს და ერთი წანე გოგო მაქვს შეკვეთა და
დანარჩენი არის უკვე იმისთვის, რაც ვისთვისაც მინდოდა. აი ესე. ნინოსთვის გამზადებული წავედი, წავიღე. აა ბამბა, ველი სალფეტკი. ყველანაირი ატრიბუტი რო იქ ეჭვი მქონდა, რომ ვერ გაქაჩა. სხვადასხვაის აი გაძლო. ისეთი მზე იყო, ისეთი, რომ აქ თავიდან შევატყე, რომ ცოტა შეუწითლა, აი უცბად რაღაცნაირად და ეგევე გაუჩერდა ცივი წყალი, მივადე, მაშინ წყალი მქონდა და მოუსვი და ეშველად. აი მე იმას რო წასკდომოდა, ესე წამოვიყვანდი ალბათ. აი მე ღმერთო, აი სახურს. მარტო მეკიერა, ყველანი ეგევა. აი მე ნათემასებელი როგორ თეთრია, აი ესეთია. აი ესეთი მოდი მე დავიჭიროთ ესე, ეგ დაგარი მივახერეთ. არა, არა, ყულავა და არაფერი ქნათ, არა, ვერ ვიღებ საფას. ფიტკინა, ფიტკინა, ფიტკინა. კაიო, კაი, კაი დღე იყო. სამის ნახევარი იყო, რომ სახში ყავით. ხო თქვი, ახლობთ 2-დან 3-მდე მოვალთ მეთქი და კიდევაც кайხანი უბრალოდ ფეხითვი არეთ რა, ზა აი იქვე რომ უნდა ჩამოვსულიყავ. აა ესე ჩამოვეთ იმ ადგილას და უფროアドレス მოვიდოდით. იქიდან რომ წაბოველით უკან ჩამორჩით ორნი შობლები და როგორც კი სახლი და ანუ ის მაცხოვრო ხალხის საცხოვრებელი ადგილები დაიწყო, გორები და ჩამოვით უკვე სოფელში. პირველივე სახს მივაკვეთეთ შორენა სახს და უძახეთ წყალი, წყალი და ესე გამოგვიტანა ბოთლით. დავლეთ ალბათ ცხოვრებაში მაგდენ ერთნაირად წყალი ადამიანებია 5 ჭიქა. 5. არც პატარა ჭიქა, არც დიდი, მაგრამ არც პატარა არისო და ახლა ვერ დავდივით ეს რო ყლა ყლა ყლა. აი ესე ჩოვლები დავლაყლაყებდით. ახლა თქვით რომ ეს ამდენი ერთიან თარდაგველიაო, იმიტომ რომ ვერ ცუდი შეგეძრება იყო ძლივ საბოელიც ახლამდე ლაყლაყით. кайхо шхи шхират ну წავიდეთ ხო მისი არ დაგიღლები მეც არ წავიდე ხო მოველით თუ არა ივანეც მოვიდა დაახლოებით 3-ის ნახევარზე ჩვენ მოველით დაახლოებით 3-ზე ივანე მოვიდა ალბათ ჰაჰა 4-ის აწუწ იქითაც ხელოდაო გარდაბანში იქითაც ხელოდაო შემეშალა რაღაცა მომენტში ცეკვაო მაგრამ ასწებმა დაგვაფშვიდა, არა უშავშვილო, იმოდენა ხანი იდექით მზეზე, კიდევაც კარგად იცეკვეთო. მზის გულზე იქთა. უფ. აქ ხო იყო და იქ უარეს იქნებოდა. ქუდი უნდა წაიღო. მაგრამ აზრი არ ახონა იმ ქუდის წაღებას, ისეთი ფორმა ეცვა და ისე სიტუაციაში უნდა ყოფილიყო, რომ ქუდს ვერ დაიფარებდა და ამიტომ დატოვა. პირველი რაც მოვიდა დედაგენაცვალს როგორ იცეკვი არ მეკითხია, აზიურები ხო გააქნო? ხარი აზიურები ხვალე რო წავიღო ხო გააქ და ხო, და კი მითხრა ხო, მაგრამ არ მინახია ნედა აქ თუ არა. ნედა აქ. აზერზე არა. უნდა ნახო. თო ხვალ ისე თბილისში კონმესადება. აგრად მე სიკვდილი. აზერები მოწავე. უცბად გავიქცევ და უცბად სხვა რაფერ არ მოგავიკეთო. აი ეგრე. ესე გაქენა წავალ და ახლობთ რაცა. დილით მირჩევნი, იმიტომ რომ კაცს უთხარი, რომ ის ხალი არისო ვისთანაც მაქვს ხოლმე ეს. ხო და რომელი საათიდან იხსნებით მეთქი, რომ მოვიდე და 10-დან, მაგრამ მანამდე თუ მოიტანო, აი აქ გადაფარ, ვიცი მე 4-ის უმადავდე მეთქი, ესე იგი მოვიდე და ესე იგი 9 საათზეც რომ მე გავვარდი აქ, კი ზუსტად და სანამ დაცხება და ისევ სახში ვიყო 9 საათზე რომ წავიდე, დაახლოებით 10-ს აკლია 20 წუთი იქ ვიქნები. მე გავალ სამგორში და 11-5 წუთიანს გამოყვები უკან და 11 რო ეკლია 10 წუთიან 15 ვიქნები მარტოში. აი, კი, ზუსტად მასე ვიდო. არაფერი არ უნდა ვიყიდო, უბრალოდ ამის გას წასაღებად მივიღო. გახსნილ თუ არ იქნება დაურეკავ ვეტყვი რომ აქვს ნომერი აზიურები ეგები წერია. და ოკეი, მე გავალ რაღაცები სავაჭრო ცენტრი თქვა დიდი და ეს ფენიქსისა ცოტა გვერდზე და წინ დახლებივით რომ აქ თიმას თლიანად აფარებენ იმას და იქ ნაჭრის ქვეშ ვდებ ხო. ბეღურა სამივე ფისონ გაახილეს თვალები საყვალად იყურებიან ლამაზად
ძალიან საყვარელი ფილმი წამოდი განახეთ და საჭმელი არა მაგრამ კეთ გასაკეთებელი საჭმელი მაქვს ეხა უყურებდი იმას სერიას სანამ ყავა დავლიე ცოტა შევისვენება იმე ფეხები ტკივა მაკიფეზე პერავდი ვარ რაღაცა უნდა მოვაწყო აა სრიალე ხო ერთად ერთად გავაკეთე კუხნაში გამოწმინე იმიტომ რომ ბევრი ნამცეც და წუხალო წუხელ რო პერაშკები გავაკეთე მაგის ფქვილი და რაღაცები ეყარა და აი ეს გამოწმინდე ი დასველებულა აი ესე დავდორო დაიწკრიტოს აი ეს ტილო და პოლიშჩუხი ამის მერი არ მიხფარია და უნდა ავიღო და შევინახო ჩავიტანო დაბლა იყოს მაინც ახლა არ გადავაგდებ ახლა ახალი ტილოები და რაღაცა მაქვს და აი ესეთი წვიმა იყო ნახე სადამ დიასხავდა და ფეხსაცმელები რომ დავწმინდე ბარბარე თხარ სასწრაფოდ გასწიემეთ ორე დასწრებოდა ახლა ნახოთ ფისოები დედა აქ ახავთ და ამიტომ რომ ამოვიყვანოთ არც არაფერი მოხდე ბარბარე სავაკრეფინე ცოტა სარეცხი და მე დაბლა მომიწია ყოფნა და ვეღარ ამოვასწარ აბა ბავში აი მელაკაკები არიან თქვენ რო არ იცით ეს რო არ იცით თქვენ რა წყვალებია შორი ნახე რა ლამაზი გოგოა თუ ბიჭი არ ვიცი ჯე აი მე როგორ უყარს დედას იცი ბაბოს ეს ჩემი გოჭია აი ხილა დაყარელია ჩემი გოჭია ეხა მე ეს არის აი რითი განსხვავდებიათ ამას აქვს შავი ისა თეთრი ის და მეორე და აქ თეთრი ბეწვები ურევია ცოტა მეორე სულ შავი აი ჩემი პატალე ცოტა ტი პატალალი და მაგრამ ძალიან საყვარელი და ჭკვიანი ბავშია ეს სულ შავია იმას თეთრები ურევია განსხვავდება ბრავო ჩენიერო ეხილა პატარა აი ამაზე ოდნავ დიდი იყო უკვე ეს ჩემი ფისო რომ მოვიყვალეთ და გავზარდე ой მე არის ტირო ჩემოლამაზო მესამეს არ აქვს და თვალები გახილილი და ერთი თვალი ხოლმე ცალთვალას ვიძახი ეხლა გაახილა აი მე როგორ უყარს დედა ეს ყველაზე დიდი იყო წესით იმიტომ რომ პირველი დაიბადა აი მე ნახე და პატარა კაკა ბრაზე ნახე გონდა მჭხაპნეს აი მე პატარა თეფები აქვს რა პაწაწი და კუჩული აი მე არი ტიროლა ნახეთლა აი მე როგორი ლამაზი აღარდის აქ თვალებზე ჯერ აი დაბუნტულები თუ აქვთ ხოლმე ეს აი მე როგორ უყახა ბაბოჩიცი ვიკინეთ რა უპატარ ახალ სასაცილო რა არის ეს ხრო დაინახეს და რო ხედავი რაღაცა ლანდებს და რაღაცებს რო ხედავი და რო გაკვირდებიე აი მე რა თბილი არის გაიტურნე ჭედი დედას თქმედი ჩემი გოგოც აქ არის ჩემი გოგოც აქ არის ეს ჯერ არ დამიფარებია აი ეს სიახ სამდგომარეობაში აქედან მოძრაოს ფისო და აქ ეს მოგ ჩამოფარებული რომ არ გადმოვარდნენ იქიდან როცა დაიწყებენ უკვე და შეიძლება ზემოთ ქვემოთ ასვლა მაშინ აუხსნი და ლიმონის ჩატანა მინდა დაბლა რომ ესეთ დროს ხოლმე გამოვიწევ აი ამაცავით და წვიმაში კარგად გამოიყურება ესენი ახე შენივრად წალი სჭირდებოდა სხვა ბაკიაგე ეთყობა კიდეც დაბლითა ზოლი მუქაც რაც არის აი ეგ ღამაკ წყალი და ის ბეჭკარო აواش დღეს არ მოსულა იმედია ხვალე მოვა თორე იგივე მდგომარეობა გვექნება შეგვიძლია საერთხი წავკრიფოთ და დასაუთოებელი დავაუთო ხვალიდან ვიწყებ შეკვეთების ხატვას ის სამი ნახატი უნდა დავხატო და მერე ვიწყებ იმას რაც და წყვებაც მინდოდა აი ეს
ჩემ განდიდი პატივისცემა თვითონ თქვენგანს დროებით.